დღეს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომელთა პროფესიული დღე აღინიშნება. უკვე მეხუთე წელია ამ თარიღს აღვნიშნავთ და დაარსებიდან 18 წელი შეგვისრულდა. ტრადიციულად მთავრობას გასული წლის საანგარიშო პერიოდში განვლილ სამუშაოს ანგარიშს წარუდგენთ და რა თქმა უნდა ვაჯილდოვებთ წარჩინებულ თანამშრომლებს. 21 წელი წარმატებული იყო ჩვენი სამსახურისთვის, ვინაიდან უპრეცედენტო თანხის მობილიზება შევძელით, რაც რეკორდული მაჩვენებელია განვლილი წლის პერიოდში და ამით ამაყები ვართ ყველა ჩვენთაგანი. მე ვიმედოვნებ, რომ ჩემ გუნდთან ერთად მომავალშიც ძალიან დიდ წარმატებას მივაღწევ. კიდევ ერთხელ ვულოცავ თანამშრომლებს და ვუსურვებ მათ წარმატებებს. საერთაშორისო დონორი და პარტნიორი ორგანიზაციებთან. ბოლო წლების განმავლობაში საგამოძიებო სამსახურმა დაარსებიდან დღემდე საგამოძიებო სამსახურმა განვითარებას. დღეს თქვენი გამოცდილება. ახლა მინდა უკვე დაგიზიაროთ დევნის სტატისტიკურ მიმართება. არ მივართვებთ. თქვენს წინაშე არის წარმოდგენილი მოგახსენებათ, რომ სამოხელეო არაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა.